ჩვენი კომპანია კულა ამ წლების განმავლობაში ყოველთვის ცდილობდა რაღაც ალტერნატიული ენერგიის მოძიებაზე. იქიდან გამომდინარე, რომ ყველაფერი ჟივდება, ეს ბუნებრივი ჟივდება, დროთა განმავლობაში ელექტროენერგიის ღირებულება ძლივდება. ამ სამმა კომპონენტმა რომ ყოფილიყო სიახლე, ყოფილიყო მზის ენერგია და ყოფილიყო ეკონომიკურად შედეგიანი ჩვენი კომპანიისთვის, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მთლიანი ქარხანა გადაგვეყვანა მზის ენერგიაზე. უკვე დაიწყეთ კომპანიების შერჩევა. ამის შემდეგ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დაგვეწყო ურთიერთობა ეკოველთან, იქიდან გამომდინარე, რომ ის გამოცდილება, რომელიც მათ გააჩნიათ, დიდ რამეს ნიშნავს ჩვენთვის, როგორც კომპანია ამდენი მზის პანელი გავიდა არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვარგარეთაც. ამის გარდა ის მასალები, რაც თითის ამზადებს, რაც შემოიტანა ჩვენთან, ეს იყო ნამდვილად მაღალი სტანდარტის და ყველა სერტიფიკატის სტანდარტების მქონე მასალები. უკვე ვხედავთ ჩვენ ეკონომიკას იქიდან გამომდინარე, რასაც ელექტროენერგიაში ვიხდით, იმაზე ნაკლებს ვიხდით და რამოდენიმე წლის შემდეგ, სულ რაღაც 3 წელიწადნახევრის შემდეგ ეს პანელები იქნება უკვე სულად მოგვიტანს იმ შედეგებს და იმ ბენეფიტს, რასაც ველოდებოდით. ჩვენი გამოცდილებიდან და ჩვენი შეხედულების სამაგროდ მინდა გავუწიო რეკომენდაცია ეკოველს, იქიდან გამომდინარე, რომ გააკეთეს მაღალი დონის მომსახურება, გააკეთეს უმაღლესი სტანდარტების და მასალებით გააკეთეს და ვადებში თავის დროზე ჩაეტევინენ. ეს სამი კომპონენტი იყო, უნდა გაეკეთებინათ კარგი, უნდა გაეკეთებინათ კაი მასალები და ჩაეტევინენ ვადაში. ეს სამივე ჩვენი კრიტერია დააკმაყოფილეს, ამიტომ შემიძლია იგივე გავუწიო რეკომენდაცია სხვა კომპანიებს. ეკოველთან ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას. მომდევნო ქარხანა, რომელიც არის ჩვენი ცენტრალური ქარხანიდან მოშორებული დაახლოებით 15 კილომეტრით, იქაც ვაპირებთ უკვე პანელების დაყენებას. და მზის ენერგიაზე იმ ქარხანასაც გადავიდეთ.